გუთათ მოგესალმებით, მე თორნიკე გურული ვარ და აი 8 საათიც მოვიდა და 8 საათზე როგორც ყოველდღე ორენტ ლოჯიკის პეიჯზე ჩვენ გთავაზობთ ხოლმე საინტერესო live streams და ჩვენ გიყვებით ხოლმე ტექნოლოგიებზე, ჩვენ საუბრობთ ყველა იმ გამოწვევაზე, რაც კორონა კრიზისმა მოიტანა დღეს საქართველოში და არა მარტო საქართველოში. ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს ხოლმე და ვცდილობთ ხოლმე ისეთი თემები შევარჩიოთ, რომელიც თქვენთვისაც საინტერესო იქნება. ლაივის მიმდინარეობის პროცესში თქვენ შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი შეკითხვები ქვემოთ კომენტარების დატოვების შესაძლებლობით. ჩვენ ამ შეკითხვებს აუცილებლად უპასუხებთ და შევეცდებით, რომ რაც შეიძლება სწრაფად გაქცეთ პასუხი. ჩვენ ყოველთვის სხვადასხვა თემა გვაქვს ხოლმე, სხვადასხვა თანამშრომლები გვყავს ხოლმე ორიენტოლოჯიკის მოწვეული და არა მარტო ორიენტოლოჯიკის. ვისაუბრეთ გუშინ სერვერების მიმართულებით, ვისაუბრეთ ასევე ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულებითაც. გვყავდა კომერციული დირექტორიც ორიენტოლოჯიკის სტუმრად, გვყავდა გენერალური დირექტორიც, ადამიანური რესურსების მიმართულებითაც ვისაუბრეთ და დღეს ქსელური და სატელეკომუნიკაციო გადაწყვეტილებების მიმართულებაზე გვექნება ძირითადად მსჯელობა და საუბარი. შესაბამისად, ვის მოვიწვევთ დღევანდელ ჩვენს ლაივში სტუმრად, თუ არა ორიენტოლოჯიკის ქსელისა და სატელეკომუნიკაციო გადაწყვეტილების მიმართულების ხელმძღვანელს გიორგი ბახტაძეს და პროექტების მენეჯერს ლევან გიორაძეს გამარჯობა გიჭირება. მოგესალმებით, თორნიკე. პირველ რიგში ალბათ გიორგით დავიწყებ. თითქმის ყველა ორგანიზაცია გადავიდა სახლიდან მუშაობაზე. ძალიან ბევრი კომპანია ვიცი მე პირადად, ვინც სახლიდან მუშაობს. თითქმის 90% კომპანიები სახლიდან მუშაობენ და პირველი რაც მინდა გითხო, ეს არის რა არის სახლიდან მუშაობის თავისებურებები, რომელიც ამ კორონას კრიზისის დროს დაიწყო. მოგესალმებით კიდე ერთხელ, დიდი მადლობა თორნიკე ამ საინტერესო შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენი იდეები და ჩვენი გამოცდილების კომუნიკაცია მოვახდინოთ ჩვენს დაინტერესებულ მაყურებლებთან. ჩვენც უკვე რამდენი ხანია, დაახლოებით ერთი თვე არის სახლიდან მუშაობთ, არა? დაახლოებით 20 დღის განმავლობაში. კი. ყოველ ჩვენ როგორც IT კომპანიას განსაკუთრებული როლი გვაქვს, როდესაც საქმე ეხება სახლიდან მუშაობას, რადგან თანამედროვე ტექნოლოგიების მნიშვნელობა ამ დროს განსაკუთრებით დიდი არის. ტექნოლოგიების გამოყენებით ხდება ის, რომ ადამიანებს საშუალება ეძლევათ, რომ ოფისიდან მოშორებით ნებისმიერ ადგილას მოახდინონ იმ სამუშაოს შესრულება, რასაც ყოველდღიურად ასრულებენ ხოლმე ოფისებში. თუმცა როგორც ასეთი მოშორებული მუშაობის კულტურა, მოშორებული მუშაობისთვის საჭირო ტექნოლოგიები ძალიან დიდი ხანია არსებობს. არსებობს უამრავი პროგრამული გადაწყვეტილება, რომელიც გვეხმარება იმისთვის, რომ იმაში, რომ ნებისმიერ ადგილას, სადაც არ უნდა ვიყოთ, გვაკეთოთ ჩვენი საქმე. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ როგორღაც, როდესაც სახლში ვართ, უზრუნველყოთ, რომ წვდომა გქონდეს იმ ბიზნეს აპლიკაციებთან, ეს იქნება ERP, საბუღალტრო პროგრამები, CRM-ი თუ სხვადასხვა გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენს ოფისში არის და რომლებიც გვჭირდება, რომ ჩვენ ყოველდღიურად, რომლებზეც გვჭირდება, რომ ჩვენ ყოველდღიურად გქონდეს წვდომა. ამისთვის ბევრი მეთოდი არსებობს, არსებობს VPN ტექნოლოგიები, რომლებიც სხვადასხვა ტიპის VPN ტექნოლოგიები არსებობს, რომლებიც უზრუნველყოფენ ამ წვდომას და ეს არის პროგრამული უზრუნველყოფები, რომლებიც ყენდება ჩვენს კომპიუტერზე და რომლითაც ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს, რომ შევიდეთ უსაფრთხოდ და გავხსნათ ის ჩვენი ბიზნეს აპლიკაციები, რომლებიც საჭიროა ჩვენ მუშაობისთვის. ასევე მეორე ინსტრუმენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ეფექტურად ვიმუშაოთ სახლიდან, ეს არის რაიმე ტიპის კომუნიკაციის ინსტრუმენტი ჩვენ თანამშრომლებთან, ეს იქნება ვიდეო კონფერენცია, ჩეთი, სტრაფი ფაილების მიმოცვლა და ასე შემდეგ. ამისთვისაც არსებობს ბევრი გადაწყვეტილებები. მოდი კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე ნევანთან გადავიდეთ. ნევან, ჩემი შეკითხვა ასეთი იქნება, რა კონკრეტული, როდესაც ახლა თა ბევრი თათბირები გვაქვს, ბევრი სხვადასხვა ტიპის შეხვედრები გვაქვს, ძალიან ბევრი სხვადასხვა შესაძლებლობა არსებობს ტექნოლოგიურად, თუ როგორ შეიძლება ეს თათბირები და შეხვედრები ჩავატაროთ. მაგალითად, მე პარალელურ რეჟიმში ლექციებს ვატარებ, ხანდახან Zoom-ს ვიყენებ ხოლმე, არსებობს კიდე WebEx-ის თემაც, არსებობს Teams-ი და ძალიან ბევრი შესაძლებლობები არსებობს. უფრო კონკრეტულად რომ გავიაროთ, რა შესაძლებლობებია დღეს ყველაზე პოპულარული, რა შესაძლებლობები მოიტანა, შესაძლებლობების გამოყენების შანსი აქვს დღეს ორგანიზაციებს? მოგესალმებით ხელ. ანუ შექმნილი მდგომარეობა გამომდინარე ყველა ცხოვრების სტილი და რეჟიმი და მუშაობის სისტემის შეცვალა
მე როგორც ცენტრალური გადაწყვეტილების მენეჯერი, ასე რომ ძალიან ხშირად მიწოდა ხოლმე მიტინგების გამართვა დღეში, რამდენიმე მიტინგი ჩატარება მიწოდა და ძალიან კრიტიკული მნიშვნელოვანი იყო ეს ყველაფერი ვირტუალურ გარემოში შეგაგმომეტან, რომ პროდუქტიულობა ასე რომ კარგობა ეს ხარისხიანი მიტინგები ყოფილიყო. ცოტა თავი და სკეპტიკურად უყურებდი ნერვიულობი თუ როგორ გამომიტოდა ეს ყველაფერი, მაგრამ დღევანდელი პლატფორმები, რომელიც უზრუნველყოფს მოშორებული მიტინგების ჩატარებას, საკმაოდ ახვეწილი არის, ელასტიური არის, მოქნილი არის და არის ყველა ის ფიჩერი, ასე ვთქვათ, რაც რეალურად ჭირდება მიტინგის ჩასატარებლად. როგორც ესეთი მაგალითად შეიძლება ბევრისთვის ესეთი თვალსაჩინო არ იყოს, მაგრამ მიტინგში აღარ გიწევს მაგალითად Wi-Fi-ზე რა პაროლი არის ან პროექტორის დაერთების საშუალება, ხო? ანუ ბევრად მარტივად იწება მიტინგი, ერთი კლიკით შეიძლება დასტრიმო შენი კომპიუტერი და იგივე ფაილი, ნებისმიერი პრეზენტაცია, whiteboard-ის გამოყენების საშუალებაც გვაქვს, ჩემი საქმე და გამომდინარე ხშირად იწევს ხოლმე solution-ების დახარჯვა. იგივე შეხოვის ზუსტ whiteboard-ზე კეთდებოდა თუ არა ფურცელზე, იკარგებოდა ეს კონტექსტი, მაგრამ ამ შემთხვევაში თანამედროვე გადაწყვეტილების პლატფორმის ეს ფიჩერი ასე თქვა და აქვს და კონტენტი ასე თქვა არის კარგია და ძალიან პროდუქტიული არის. და ინახება ასე ვთქვათ, მე ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ მიტინგის ჩაწერა შეიძლება და როცა კომპლექსური შეხვედრა ძალიან გული ასე ექნება და ბევრი solution-ი იწერება ასე ვთქვათ, შენ შეიძლება მე კიდევ ერთხელ უყურო ამ მიტინგს, გაანალიზო ყველაფერი, სწორი დასწრები ამოვიტანო და შენ მე ფიდბექები ყველაფერი თავისუფლად ფოლოუპი გააკეთო საკითხებს. კონკრეტულად სამი სხვადასხვა პროდუქტი რომ ავიღოთ, პირობითად იქნება ეს Zoom-ი, WebEx-ი თუ Teams-ი, ამაც მინდა რომ კონკრეტულად ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ სამივე საკ თავისი დადებითი მხარეები და სამივე საკ თავისი უარყოფითი მხარეები. მოდი გიორგის ვკითხავ პირველი, რა არის ძირითადი განსხვავებები ამ პროგრამებს შორის თუ ამ გადაწყვეტილებებს შორის? Zoom-ი და WebEx-ი უფრო შედარებით ერთი ტიპის გადაწყვეტილებებია, თუმცა WebEx-ი არის Cisco-ს პროდუქტი და შესაბამისად არის მაღალი კლასის პროდუქტი და ასე ვთქვათ, პირველი არის, რომელიც გამოვიდა ამ ტიპის პროდუქტი. ესე იგი, ეს ორი პროდუქტი, Zoom-ი და WebEx-ი, უფრო გამოიყენება იმისთვის, რომ ჩაატაროთ პრეზენტაციები, დაუშვათ პარტნიორებთან და ჩაატაროთ უფრო ჯგუფური, ასე ვთქვათ, ლექციები თუნდაც ან დაუშვათ თათბირები. როდესაც რაღაცა ღონისძიება უნდა დააორგანიზოთ, წინასწარ შეათანხმოთ, ესე იგი აგენერირებთ ლინკს, აგზავნით თქვენ პარტნიორებთან ან ღონისძიების მონაწილეებთან და მთლიანობაში ახერხებთ WebEx-ის ან Zoom-ის გამოყენებით ამ ღონისძიების დაორგანიზებას უფრო ეფექტურად და მარტივად, რადგან არ ჭირდება ადამიანს, რომ ქონდეს user account-ი იმისთვის, რომ მოერთდეს. უბრალოდ საკმარისი არის, რომ ერთჯერადად დაგენერირებული ლინკი ქონდეს დაუშვათ mail-ზე ან სადმე მისული და დააჭერს ამ ლინკს და ნებისმიერი მოწყობილობიდან, ეს იქნება კომპიუტერი, მობილური მოწყობილობა თუ ნებისმიერი ტიპის მოწყობილობიდან, შემოვა მარტივად და დაესწრება meetings. ეს ყველაფერი არის cloud-ში, არ ჭირდება სერვერები და არის საკმაოდ მაღალი ხარისხის. რაც შეეხება Teams-ი Microsoft-ის პროდუქტია, ასევე ძალიან კარგი და ძალიან ეფექტური, რომელსაც ჩვენ ძალიან კარგად ვიყენებთ. Teams-ი არის უფრო ოპერატიული ჩეთებისთვის, ანუ როდესაც სწრაფად თანამშრომელთან გინდა უცბად ფაილი გაუგზავნო ან უცბად სწრაფი პატარა მიტინგი ჩაატარო ორ-სამ კაციანი, უფრო ოპერატიული კომუნიკაციებისთვის არის და ესეც ასევე ძალიან ეფექტური საშუალებაა. კიერკი, მაგრამ შენ კითხავ, ჩვენ ხშირად ვაწვდით ხოლმე ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მომდენო სამი თვის განმავლობაში WebEx-ით სარგებლობა Cisco-ს ამ პროდუქტით ექნება თმათ უფასოდ. კონკრეტულად რა გულისხმობს ეს შეთავაზება, თუ შეგიძლია უფრო დეტალურად განმარტო ეს მათ ვინც ახლა გვიყურებს? არსეული სიტუაციიდან გამომდინარე, ეხლა ესეთი ტიპის გადაწყვეტილებებზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა და ფაქტიურად აუცილებელი არის დღესდღეობით ძალიან ბევრი კომპანიისთვის იმისთვის, რომ ეფექტურად იმუშაოს ესეთი ტიპის საკომუნიკაციო გადაწყვეტილებები და Cisco-მაც გაიზიარა ეს სოციალური პასუხისგებლობა და მისი, ანუ საცდელი ვერსიის, ეგრეთ წოდებული trial ვერსიის ხანგრძლივობა გაზარდა 3 თვემდე. 3 თვეში ეს სიტუაცია რა თქმა უნდა მოგვარდება და გადაგორდება და ჩვენ დაუბრუნდებით ჩვენ სამუშაო ადგილებს უფრო გაძლიერებულები და უფრო მოტივირებულები და რა ვიცი, ყველანაირად გაუმჯობესებულები
და ამ სამითვის განმავლობაში უფასოდ შეგვიძლია ვისარგებლოთ WebEx-ით, რომლის საშუალებასაც გვაძლევს Cisco. ამისთვის საკმარისი არის უბრალოდ ჩვენ კომპანია დაგვეკონტაქტოს და ჩვენ შეგვიძლია რომ დაუგენერიროთ ეს trial ვერსია. მშვენიერი ლევანთან გადავალ შემდეგი შეკითხვით. ლევან, ძალიან ბევრი საინტერესო სტატია წავკითხე იმის შესახებ, რომ Zoom-ს ბოლო პერიოდის განმავლობაში ბევრი პრობლემები გაუჩნდა. მაგალითად, იყო შემთხვევები, როდესაც ვიღაც ადამიანები ჩაერთვნენ, სულიად უცხო ადამიანები, სულიად სხვა თათბირებზე და სხვა შეხვედრებზე. რა არის ის ძირითადი პრობლემები, რომლებიც ამ გადაწყვეტილებებს თან მოყვება ხოლმე და რომელიც უკვე მოყვა, ალბათ რამდენიმე кейსიც არსებობს ამასთან დაკავშირებით. გეთანხმებით, ხო, ანუ წინაფაზზე წარმოიწია, რა თქმა უნდა, იგივე სუმისია ვექსის საჭიროება მეხა, როგორც უკვე გიორგი მაგნიშენს გადაწყვეტილებები cloud ვერსიაზე არის, ანუ შენ ინფრასტრუქტურაში არ მიწევს არანაირი გამოყენებითი რესურსის გამოყოფა, ყველაფერი არის cloud-ზე, ამისთვის უბრალოდ ჭირდება ხოლმე ინტერნეტი და მოასწრებ ნებისმიერ ლექციას იქნება თუ meetings, რამაც უნებრივია დიდი ტრაფიკი დაგენერირა უშუალოდ cloud-ზე, სადაც ნებისმიერს უნდა Cisco-ს ვებს ხონდა თავი აქვს ინფრასტრუქტურა დაჰოსტინგი და უნებრივია იყო რაღაც ხარვეზები, თუნდაც ზუმის შემთხვევაში ვებსის შო, როცა აქტიური სამუშაო დრო არის და ბევრი არის ინტერნეტ ჩართული რაღაც ხელშეფერხების მომენტები ქონდა, მაგრამ ძირითადად მაინც ხელშეფერხების გარეშე მიმდინარეობს, მეც რაც ეფექტის განმავლობაში უკვე საკმაოდ რამოდენიმე ჩარხავ ხავდებს კონკრეტულად. ძირითადად ხარვეზის გარეშე მიმდინარეობს ხოლმე და პროდუქტიული არის ასე. და გარდა ამისა, კიდე ორი საკუთრება შევეხო რაც გიორგი მახსენა დემონს ხანძიებაზე, ანუ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია გასათვალისწინებელი მან Cisco შემთხვევაში ან თლიანი ფიჩერებიაც აქვს, ასე ვთქვათ, სრულად გაძლევს გამოყენების საშუალებას. რაც საკმაოდ კრიტიკული არის იმ გასახელიდან, რომ არის ორგანიზაციები, რომელსაც ხის განმავლობაში ერთდროულად ფიქერს აღდგენა ბევრი არ აქვს, ხოლო შესაბამისად ცოტა ლიცენზიებს მას ყოფის, მაგრამ უნივერსიტეტების შემთხვევაში, როცა ერთდროულად ბევრი ლექცია მიმდინარეობს, ხო ლიცენზირება შეიძლება შესაბამისად ერთდროული რამდენიმე ფიქერი დაარჩეს. შესაბამისად Cisco-ს საკმაოდ 200-ზე მეტი ერთდროული ფიქერი ჩატარება შეგვიძლია და დამსწრე მონაწილეების რაოდენობა საკმაოდ შეზღუდული თითქმის არ არის, რაც საშუალებას გაძლევს სულად ჩაატარო იგივე ლექცია, იგივე მიტინგი. Zoom-ის შემთხვევაშიც მინდა ვთქვა, Zoom-მაც ეფექტიანი იყო, რომელსაც გამოყენების საშუალება მისცა დემო ვერსიებით მომხმარებელს. ოღონდ ცოტა პატარა შეზღუდვები ჰქონდა იმ გათვალისწინებით, რომ 200-ზე მეტი ადამიანი გვერდებოდა მიტინგში. 45-იანი სესიის საშუალებას გაძლევდა და 45-იანი სტრიმი წლებოდა და უკვე მაშინ უფრო სხვა პაკეტის შეძენა იწყება, როგორიც არის education-ი, enterprise-ის სხვადასხვა განსხვავებული პაკეტებია. ასე რომ ჩიპსთან ვეცაგული სხვა არის ის სხვა შემთხვევაში, ჩვენ როგორც მახსოვს, პორტი სხვა დადებული, რომ ისაც სურვილი აქვს ძალიან მარტივად, ანუ მთელი ამ პროდუქტის ხიბლი, ასე ვთქვათ, ვებექსის სიტყვაზე არის ის, რომ ძალიან მარტივი გამოსახულებაა. შესაძლებელია დემოსტრირების შემდეგ ძალიან მარტივი შესაძლებელია გააჩიოს და გამოკვლევად აღმოჩნდეს პროდუქტი. მაგრამ თუ ჩვენი გრუპი ყოველთვის ზადარი, თუ რაიმე კონკრეტული кейსი ექნება იგივე ლექციების ჩატარების განმიდები, როგორ უნდა მოხდეს ავტომატიზება ამის მეილიდან გამოკვლევები, ზოგადად რომ დავიხმაროთ და ბოლოს მადლობა ხლევა. ჩვენი მაყურებელი გვიკავშირდება გიორგი მიქაცაძე, წერს რომ გლობალური ინტერნეტის ხარვეზით შეიძლება წარმოიშვასო. ამ შემთხვევაში ხომ არ ჯობიაო ლოკალურად ასეთი ტიპის პროგრამები ჩვენთანაც დაინერგოსო? გიორგი, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? არსებობს, რა თქმა უნდა, ისეთი გადაწყვეტილებებიც. გიორგი მართალს ამბობს, მართალი შენიშვნა არის. ესე იგი, იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა ყველა სახლში არის და ყველა აქტიურად იყენებს ინტერნეტს, გუშინ მაგალითად რაღაცა ფილმის ყურება მინდოდა და შევატყვე, რომ ცოტათი ხარვეზებით მუშაობ და გადატვირთულია ზოგადად ინტერნეტი. ხო და რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის გადაწყვეტილებები, როგორიც Zoom-ი და WebEx-ი არის, ეს არის საქართველოს ფარგლებს გარეთ და გიწევს გლობალური ინტერნეტის გამოყენება, რომელიც კონკურენციაშია YouTube-ის ვიდეოებთან და უამრავ კონტენტთან, რომელიც მოდის გლობალიდან და რომელიც არის გადატვირთული და რა თქმა უნდა პერიოდულად გარკვეული მცირე ხარვეზები წარმოიქმნება ხოლმე. არსებობს გადაწყვეტილებები ასევე, ჩვენ ვმუშაობთ ახლა ერთ-ერთი ისეთ გადაწყვეტილებაზე, ჯერჯერობით ეს ყველაფერი არის ატესტო რეჟიმში და ამიტომ დეტალებს ახლა ვერ მოგახსენებთ, მაგრამ ლოკალურად არის იმის საშუალებები, რომ ესეთი ტიპის გადაწყვეტილებები იყოს დანერგილი სიტყვაზე, რომელიმე კომპანია ხოლმე. რა პერიოდი უნდა ველოდოთ გიორგი ესეთი ტიპის გადაწყვეტილებას, რომელსაც ახლა ჩვენ ვმუშაობთ?
Ану, ари, ესეთი ტიპის გადაწყვეტილებები უკვე მზად უბრალოდ ჩვენ გავტესტავთ ახლა უახლოეს რამდენიმე დღეში და შემდეგ ადამიანს შეიძლება დაუშვათ თავის სერვერებზე გაუშვას პროგრამული უზრუნველყოფები, რომლებიც იქნება ისეთივე მსგავსი, როგორიც არის WebEx-ი და Zoom-ი. Да, и кнеба ეს გამოიყენებს ლოკალურ რესურსებს, გამოიყენებს როგორც ინტერნეტის ლოკალურ რესურსებს, ისე ლოკალურ სერვერის რესურსებს და შესაბამისად ხარისხი წესით უნდა იყოს გაცილებით უკეთესი. Да, ალბათ რაღაც გარკვეულ შემთხვევაში იქნება. კი, თავისთავად, უსაფრთხოები ბა WebEx-თან დაკავშირებით, მე უსაფრთხოების შეკითხვების სიმართლე რომ გითხრა არ მაქვს, არის ხოლმე ცალკეური შემთხვევები, როდესაც დაუშვათ რაღაცა ლინკი, რომელიც გენერირდება ერთჯერადად კონკრეტული შეხვედრის ფარგლებში, ეს ლინკი შეიძლება ჩაუვარდეს ვიღაცა ისეთ ადამიანს, რომელიც არ იყო გამიზნული ამ შეხვედრაზე რომ დასწრებოდა, მაგრამ და აქედან გამომდინარე შემთხვევით ჩაერთოს შეხვედრას. ესეთი ტიპის ხარეზები უფრო ანუ თანამშრომლების ყურადღებით უნდა იქნეს, ასე ვთქვათ, პრევენცია ამის მოხდენილი. მაგრამ როგორც ასეთი რომ ვიღაცამ დაჰაკოს, გატეხოს, ეგეთი შემთხვევები ანუ უფრო უსაფრთხო იქნება თუ ჩვენ პასვორდით შევათ და არა ჩვეულებრივი ლინკით, იმიტომ რომ ბოროტი ადამიანები ბჭალებში არასოდეს ისვენებენ და ცდილობენ ხოლმე ყოველთვის რაღაცა შეხწევას მონაცემთა ბაზებში. გიორგი, კიდევ ერთი შეკითხვა მინდა გითხრა. ინტერნეტის დაცვის მეთოდებზე მინდა ვისაუბროთ ჩვენი ლაივის ბოლო ნაწილში. რამდენად მნიშვნელოვანია დღეს ეს, როდესაც აი ამ სამუშაო რეჟიმებზე ვართ გადასული და დისტანციურ შრომით ჩვენებას ვეწევით. როდესაც ჩვენ მუშაობდით ჩვენი ოფისიდან, ოფისის ინტერნეტები შედარებით კი არა გაცილებით უფრო დაცული იყო, ვიდრე უბრალოდ სახლში ჩართული კომპიუტერი, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ყველანაირად ღია და დაუცველ ინტერნეტში ჩართული და რა თქმა უნდა, ეს საკითხი დგას, ეს საკითხი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და მწვავე, რომ როდესაც ადამიანმა სახლში წაიღო თავისი კომპიუტერი, ის ადამიანი იყოს მაქსიმალურად დაცული და ეს კომპიუტერი არ დაუვირუსდეს შემთხვევით და ეს კომპიუტერი ამ კომპიუტერიდან შემდეგ ვირუსები არ გავრცელდეს იმ კორპორატიულ ქსელში, რომელზეც დომასაც ეს ადამიანი ახდენს. ამისთვის არსებობს რამოდენიმე მეთოდები, რამოდენიმე საშუალება, ტექნოლოგია ამის განდაცვის. პირველი და ყველაზე მარტივი ეს არის, რომ ნორმალური ანტივირუსი უნდა ეყენოს, რა თქმა უნდა, კომპიუტერზე ადამიანს და სასურველი არის ნორმალური ანტივირუსი. ანუ ანტივირუსი, რომელიც იქნება კარგი, ლიცენზირებული, მაღალი ხარისხის, მაგალითად სიმანტეკი პირობითად, ასევე ბევრი სხვა მწარმოებელი არსებობს, რომელიც კარგი იქნება თუ იქნება ცენტრალურ სისტემასთან სადმე მიერთებული, რომელიც იქნება კომპანიის ადმინისტრირების ქვეშ და აი დაუშვათ კომპანიის IT ადმინისტრატორი, IT-ის თანამშრომელი შეძლებს ნახოს თავისი მომხმარებლის კომპიუტერები რა მდგომარეობაში არის, თუ არა განახლებული ეს ანტივირუსები, რომლებიც იმ კომპიუტერებზე აყენია, არის დაფიქსირდა თუ არა რაიმე ტიპის ინციდენტები და ვირუსების შემთხვევები. ამას უნდა IT-ის თანამშრომელი ხედავდეს სადღაც ცენტრალურად და თუ სიტყვაზე რაიმე ინციდენტი დაფიქსირდება, შემდეგ ეცოდინება, რომ აი რომელიღაცა ადამიანის კომპიუტერს აქვს პრობლემა და დაუკავშირდება ამ ადამიანს და როგორმე ამ პრობლემას მოაგვარებს. არსებობს სხვა, ასევე არსებობს Cisco-ს ასევე აქვს ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება, რომელსაც ჰქვია Umbrella, რომელიც არის ინტერნეტ security gateway, ანუ ესე აპოზიციონირებს, ასე ვთქვათ, Cisco თავის პროდუქტს, ანუ ეს არის უსაფრთხო ინტერნეტისთვის, ანუ მოკლედ საიტების დაფილტრა რომ მოხდეს და შემთხვევით რომ არ შევიდეთ ისეთ საიტზე, რომელმაც შეიძლება რომ დაავირუსოს ჩვენი კომპიუტერი. ამისგან გვიცავს Cisco Umbrella, რომელიც არის cloud გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება გამოიყენოს ნებისმიერმა ადამიანმა ნებისმიერგან და Umbrella-საც ასევე აქვს სამთვიანი ტრაიალი ამ პერიოდში, სამი თვის განმავლობაში უფასოდ შეიძლება ისარგებლოს ნებისმიერმა მსურველმა, ვინც დაგვიკავშირდება და გთხოვს რომ დაუგენერიროთ ეს ტრაიალ, ეს საცდელი საჩვენებელი ლიცენზია.
Леван, კიდევ ერთი პრობლემა წარმოიშობა ხოლმე. არიან ადამიანები, რომლებიც სახში მუშაობენ, მაგრამ საკუთარი კომპიუტერიდან და არ მუშაობენ სამსახურის კომპიუტერიდან და საკუთარ Wi-Fi-ზე არიან ხოლმე, რა თქმა უნდა, ამ დროს მიერთებული. აი ესეთ დროს მე როგორც ვიცი, განსაკუთრებული პრობლემები წარმოიშობა ხოლმე და რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? მოგახსენებ, აი რაც გიორგი მისაუბრა Umbrella effect solution here. But you see, it's really hard to compare the last set of controls absolutely VPN culture. I'm Swiss, real world is some connected me and how we have some support sales. The traffic is a system of the host because we see them show. The one is a support model, the other one is a support. Is an elementary support as firewall you get it for any given antivirus and this is so the man the version of this that ერთ-ერთი ჩემი მეგობარი მწერდა, როდესაც ნახა ეს თემა, ასეთ შეკითხვას, რომ სამსახურში უკრძალავენ Google Drive-ზე რაღაცა დოკუმენტების გამოყენებას და თქო ვერ ხვდება და მისი შეკითხვა იყო და მთხოვა, რომ აუცილებლად კითხები ჩებს, რატომ ეკრძალებათ Google Drive-ზე მაინც და მაინც საერთო დოკუმენტებში მუშაობა? Теория мизади შეიძლება კონდეს ამიტომ Google Drive-ს რაღაც კონკრეტის ფუნქციას აკეთებს, მაგრამ შეიძლება მაინც აიწყოს ისეთი მოვლენები რაღაც პროგრამა, რომელიც ადმინისტრაციას მე შეიძლება Excel-ში გავწოდოს უბრალოდ და რაღაც ძიებ მიაყენოს ორგანიზაციას. გარდა ამისა ასევე არის ტრაფიკის ახალ სამსახურს ორგანიზაციებს ინტერნეტ ტრაფიკის პლატფორმა შეზღუდული ანიმიტე და არის ხო? შესაბამისად აი ამ ტრაფიკის საკონტროლო თუ არ მოხდეს რაღაც ზიგნები და უარი აფუადები და არა თვითონ რაღაც ცეთ ფაილები კუნაც უშუალოდის მომენტს არობს, ახლა გამომდინარე ხდება ხოლმის გავსი ვებ აპლიკაციების დაბლოკვა. Ну, ეს ინდივიდუალური ასე თერ ორგანიზაციის წესებიდან გამომდინარე ხდება ხოლმე ასეთ ვებ კონტენტზე ფილტრების შემუშავება და დაბლოკვა. მოკლედ, უსაფრთხოების კორპორატიული პოლიტიკა უკრძალავს ამას სავარაუდოდ, რომელსაც ძალიან ბევრი სხვადასხვა მიზეზი შეიძლება კონდეს. Თუ რატო არ უნდა გამოიყენო Google Drive. თუმცა ცუდი არაფერი არ არის Google Drive-ში ჩემი პირადი აზრით. Dropbox-იც არის გავხსნათ, რა ბევრი არ ვუყოთ. იბლოკება სხვადასხვა მიზეზების გამო, იგივე ტრაფიკის კონტროლის, იგივე უსაფრთხოების ხასიათის. თან განსაკუთრებით როცა ესეთ მონაცემთან არის საქმე, რომელიც ჩემს მეგობრებს გაყიდვების მიმართულებით მნიშვნელობს და ალბათ ციფრებთან, კონკრეტულ მონაცემთან არის საუბარი და ამიტომ შეიძლება ეს პრობლემა იყოს. დღესაც მოვოდები, ანუ მაგის შემოსულებელი კორპორატიული პროდუქტები კომპანიისა, იგივე საუბრი 365-ზე, რომელიც კორპორაციის შიგნით არსებული მსგავსი პროდუქტია და შეიძლება ვაკეთოთ ჭირდება და ლიდის განზიარება მსგავსი ასევე თორნიკე ერთმეც დავამატებდი, თუ შენი მეგობრის კომპანია ღელავს იმაზე, რომ თავისი მონაცემები არ დაიკარგოს ან არ გაჟონოს, არ დაიკარგოს ეს კლიენტების სია ან ნებისმიერი ტიპის გაყიდვები, სხვა კომერციული მონაცემები, მაგ შემთხვევაში შეუძლია მოგმართოს შენიცი, რომ ჩვენ ძალიან კარგი უსაფრთხოების მიმართულება გვაქვს და მაგისი ძალიან ბევრი დახვეწილი ინსტრუმენტი არსებობს, data loss prevention-ის ინსტრუმენტები, რომლებიც დაიხმარება ამ ასე ვთქვათ ღელვისგან განთავისუფლებაში. ძალიან სწრაფად გადის დრო, ჩვენ უკვე 24 წუთია რაც აივში ვართ, ასე ჩქარა გაიბინა 24 წუთა. ბოლოს დასკვნის სახით მინდა რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ. გიორგი, მოდი შენ დავიწყოთ და მე რელევანტთან გადავიდეთ. რას ურჩევდით დღევანდელ სიტუაციაში კორონა კრიზისის დროს კომპანიებს? პირველ რიგში ის მინდა ვთქვა, რომ იმიხედავთ იმისა, რომ ერთი შეხედვით გარეთ არავინ არ არის და ყველაფერი აკრძალული არის და თითქოს ყველაფერი დაკეტილი არის, ბიზნეს ცხოვრება მაინც აქტიურად მიმდინარეობს, რაზეც მეტყველებს თუნდაც ჩვენთან მომართვიანობა და რაზეც ძალიან ბევრი ოპტიმიზმის საშუალებას, დიდი ოპტიმიზმის ასე ვთქვათ განწყობას იძლევა ეს ყველაფერი. მე ურჩევდი იმას, რომ
ზოგადად ტექნოლოგიები არსებობს ძალიან ბევრი თანამედროვე იმისთვის, რომ ბიზნესმა უფრო ეფექტურად იმუშაოს. Да, эти технологии, როდესაც ოფისში არიან თანამშრომლები, ზოგჯერ არ ხდება ამ ტექნოლოგიების სრულად უტილიზაცია, რა, მაინც ხშირად გადალაპარაკება, გადმოლაპარაკებებით ხდება ხოლმე სხვადასხვა პრობლემების მოგვარება და სხვადასხვა საკითხების გადაწყვეტა. Არ იყენებენ ERP-ებს, CRM-ებს, რაღაც დოკუმენტ ბრუნვის პროგრამებს, სხვადასხვა კომუნიკატორებს, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა, რომ ამ პროგრამული უზრუნველყოფების და ამ თანამედროვე ტექნოლოგიების უფრო ეფექტური გამოყენება ვისწავლოთ, დავნერგოთ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში და ბიზნესიც უფრო წარმატებული იქნება მერე, როდესაც ჩვენ ამ გამოცდილებით დაუბრუნდებით ოფისებში, ერთმანეთს ისე უნახავთ, რომლებიც, ну, ერთმანეთი ძალიან მონატრებული გვყავს, მე პირადად ძალიან მაკლია ჩვენი ლაიმსზე გასვლები და ყავის დალევები და გარდა სხვა ბევრი წრიმანი, რომელიც, რა თქმა უნდა, აი მუშაობის ეფექტურობის კუთხით მე პირადად ვერ ვატყობ ვერანაირ ცვლილებას, რა, სახლშიც ჩვენი კომპანია, მე როგორც უყურებ, ყოველ შემთხვევაში ჩვენი გუნდი, ქსელის და სატელეკომუნიკაციო მიმართულება ისევე ეფექტურად მუშაობს ეხლა სახლებიდან, როგორც მუშაობდით მაშინ, როდესაც ლევანი იჯდა ჩემ პირდაპირ და კიდე ერთი თანამშრომელი იჯდა ჩემს გვერდით. მაგრამ რა თქმა უნდა, მე მგონია, რომ ეს ყველაფერი რო გაივლის, უფრო მეტად უნდა ვიყოთ ტექნოლოგიურად ამაღლებულები და უფრო მეტად უნდა ვიყოთ ტექნოლოგიურად განვითარებულები. ასე რომ კომპანიებს ვურჩევ, რომ ჩვენნაირი IT კომპანიები, რომლებიც მზად არიან, რომ დრო და ენერგია არ დაიშურონ იმაში, რომ დაგეხმარონ პროცესების აწყობაში და ტექნოლოგიების დანერგვაში, რომ მოახდინოთ ეფექტური მუშაობა სახლიდან, ამაზე უარი არ თქვათ, მაქსიმალურად გამოიყენეთ ეს რესურსები და ჩვენს გაგვახარეთ თქვენთან ურთიერთობით და თქვენი გაცნობით და თქვენს გახდით უფრო ეფექტურები. Имит упро, რომ როდესაც ეს პერიოდი ჩაიმდის, უკვე ძალიან ჩაოლებრივი იქნება სახლიდან მუშაობა. ეს დამსაქმებისთვის ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რესურს დაზოგავს, თუ მისი თანამშრომლების ერთი ნაწილი სახლში იმუშავებენ. იქნება ეს საოფისო ხარჯები, ელექტროენერგიის, წყლის და ძალიან ბევრი ხარჯი იქნება კიდევ დაზოგილი სახლიდან მუშაობის დროს. შეკითხვა იყო კიდევ ერთ, რომელიც აუცილებლად უნდა пасхот там же кхас ირექსი მადლობა საინტერესო თემისთვის და ამომწურავი პასუხისთვისო. დრაივის რა გადაწყვეტილებას ურჩევთ მომხმარებელს, რომელიც ისე გლობალურ ინტერნეტზე არ იქნება დამოკიდებულიო? ალბათ გულისხმობენ იმას, რომ Google Drive-ზე რო გქონდა საუბარი, ეს Google Drive-იც და ეს Office 365 და ეს ყველაფერი, ნუ ფაილების დაშეარების სისტემები, ასევე cloud სისტემები არის და ასევე გლობალურ ინტერნეტზე არის დამოკიდებული. არსებობს მაგის გადაწყვეტილებებიც, რა თქმა უნდა, რომელიც შეიძლება რომ კონდეს შენ საკუთარ ოფისში. არსებობს სხვადასხვა NAS სისტემები, QNAP არსებობს და კიდე სხვა ბევრი ბრენდები არსებობს, რომლებიც ამ პრობლემას გადაუწყვეტენ. და შეიძლება მაგის კითხვაზე სერვერზე შეუძლია ააწყოს ნებისმიერმა კომპანიამ ფაილ სერვერი Microsoft-ის ტექნოლოგიების გადაწყვეტილებით და იქ შეინახოს ფაილები, რომლებიც არ იქნება გლობალზე დამოკიდებული. და რომელიც ასევე ავტომატურად იქნება განახლებადი და როგორც Google Drive მუშაობს, დაახლოებით იგივე ტიპის სისტემა იქნება. ლევან, რა იქნება შენი რჩევა? Георгий Саурс გავაზრდელებდი, ესე მიმდინარეობს შექმნილი სიტუაცია, რაც განაპირობა ისე რომ ვირტუალური შეხვედრების ნაფალზე წავიდა და დადებითი მხარეს აღარ მოგვიმოქმედებს შეხვედრებზე ზუსტად განიშნული დროს ვერ ფიქრობენ და გარკვეულწილად დიდი პლუსია და ძალიან ასე ვთქვათ დიდი დროის ეკონომიას გაკეთებს და მართლა ასე დავაგვირდი ძალიან ეფექტურია, პირად ეფექტურია, პირად თქონია ეხლა ვაკვირდები სერვის გამომბაში, მართლა შეიძლება იყოს უფრო ეფექტურია ვიდრე ფიზიკურად მისვლა, იმიტომ რომ გაცილებით კონცენტრირებული არის ხალხი ამაზე და ურჩევი რომ მომავალში ეს ამბიციო ჩაიმის ისევ გავაგზავნოთ ხოლმე რა სისტემის გამოყენება, იმიტომ რომ მართლა ამოდიო კონტენტის ფერობას და ასეთ პროგრამაში გეხმარება რა და ასევე დავწეთ საჩუქრული კიდევ ერთი ორი გამომდის. Так,
Окей, давчет сахши, а мотодеби тавасло дгевандели ჩვენი რაი, მე მინდა შეგახსენოთ, რომ ქსელისა და სატელეკომუნიკაციო გადაწყვეტილების მიმართულების ხელმძღვანელი გიორგი ბახტაძე და პროექტების მენეჯერი რევან იორაძე იყვნენ ჩემი დღევანდელი სტუმრები. Მე დღეს დაგემშვიდობთ და ხოლმე შევხვდებით ერთმანეთს, ხოლმე ვისაუბრებთ საფინანსო სექტორზე და მის გამოწვევებზე, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიების მიმართულებით. ვასო გრიგალაშვილი მეყოლება სტუმრად ხოლმე და მოკლედ დაგველოდეთ ხოლმე, ხოლმე 20-ზე კვლავ თქვენ შევხვდებით და კვლავ ვისაუბრებთ ტექნოლოგიებზე. Დროებით. Მადლობა თორნიკე.